Մուխան Վաճավարյանիս 85 ծլիսի հուբիլեստան դակավշիրեպիտ տղես գամումցեմ ուղոպա ինտելեկչի սաղամո շվիցած է, շետ գեպա Մուխան Վաճավարյանիս ախալի կրեբուլիս պրեզենտացիա, կրեբուլիս շեմ դգենելի դա ռեդակտորի, տպիլիսի սախոնցիպու ունիվերսիտետիս ասոցիրեբուլի պրոպեսորի, պիլոգիս մեծնեպատա դոկտորի, ոյետիս կալիշվիլի, նանա Վաճավարյանի, դղես չյենի ստումարի է, դիլոմ շտովիսա, կալբատորի նանա, դալեն դիդի մադլոբարոմ խարդ չյենի ստուդիի ստումարի դա, իրոլի շեքիտխու ասետի մեկնեմա, բիճու արշե մարցխույնու, ասեքվի է կրեբուլս, հատոմ շիարջի է թե սատահուրի։ Սարդոտ է սատահուրի արիս մամաս էրտարդից նոբիլի լեկսի ստրիքոնի, Սադաց ասերտքոտ կապ իրովնեբ ուլի սակարտելու, Սամշովլու, մի մարդավ սախալ գազրդեպ, սայամ մոծ ոտեպիտրում, բիճու արջե մարցխույնու, դա ռադավուծխույդատրում դղեսաց ակտուալուրի է այս թեմա։ Դա ասեմ մի գույմ արդա ախալ գազդեպիստվիս։ Սարդոտ մամաս զալիան ուղարդ ախալ գազդեպտան ուրդի երթովա դա, առասոտես ուղար սարամբով դա, իսե չեղ վետրեպս է, սատաց ախալ գազդեպից մոնած էլ է ուբնեն խողմ է դա, մի աչտարում ախալ գազդեպից որաց աղսա, արիստ որեցիս դրիտար, ազետ չեմ դեկ շենդեպա նորմալուրի դա գանվիթար Ակ շեսավոսի չույն աղնիշնավցրում թյթոն կոնդա ադրե գամոցեմուլի ասետից իգնի դախլոյը բիտ։ Դա իմց իգնի շեսավոսից էր դարոմ, ավնց իգնս ուծգնի չեմի դիդեպուլի կյեղնիս մոստավլի ախալ գազտովաս, դղևանդելի դղիտրոմ Ես Մուխրան Մաճավարյանի սիտղեպի է, էրդերթի թավիսից իգնիսատվիս ծամցղարևուլի։ Իմց իգնիս գամոցեմի դանուկ է դիդիխանի է գասուլի։ Մաշինտելի ախալգազ դեպի ախլաչ արմագնի արիան, մատ շույլեպսադա Ութարի խոնեք է աթասխրաս որմուզտեղց, աթասխրաս որմուզտեղց մեծ լեպշի է շեքմնելի։ Ամց իկշի չվեն գավայրդի անեց սիցոցխլի սիղարուլիտ շեքմնելի դա օպտիմիստմիտ աղսավս է լեկսևի, ասև է սատրպիալու լիրիկ աթոշել է բասերկաս, այ ռած ախալգազդա թավոբաստա, ռած մոսավլի ախալգազդուբաս դա ընտերեսև դա, դաց իգնի շեվատգին էտ իս է, Հոմ այվիսաց պխոլոց կոլաշի գաղուգի է Մուխրան Մաճավարյանի սախելի, իսրոմ այղ էպ սամցիկս խելշի, այրում դա ինտերես է բախալ գազդա, ռաս էր դա ես կացի ասեց խոմ, աղմուաչենց թլիանըց չյենց մովախեր խետի� Սադաց լեկսեպի իմավերոլիսանի արիան, լիսանից սիտգեպի, ստրիխոնշի դա, ստրիխոնեպի կիտև լեկսշի, լեկսակրևուլի շետ գենը լեկսիս շեքմնասավիթա համիտոմ, այս ազրի մաս գամութխումուլի ուս աթասխրաս ոտմուզը սամցելս դա, շեվեցադետրում այս պրինցիպի միսի կլավ դագվեցվա, դա այսեց արմոգվետ գինա այս ծիգնի։ Սխատաշորիս յուբիլեստան դակավշիրեպիտ մի դա մոգաղ սենոտրում, թյթոն յուբիլիս չատարևը գարգ ուլի ոբյեկտ ուրի միզեզեպիս գամու ջերջերովիտ արմող հերխտա մագրամ, չվեն իմէ ծարու գարգավտ դա։ Մոխերխդա համդենիմ է ձալի ենք արգի գամոցեմ իսկ անխործի էլ է բա, գամոցեմ լուբ է ինտելեկտմը գամոսցա, Մուխրան Մաճավարյանիս չանած էրեբի, ռոմսացքույ է չէ ուլեբրիովի, թարա չէ ուլեբրիվի, ասև է գամոսցա թի էբի, ես արիս սաղմածույլոգ ալենդարի, ռոմելից կոմունիստ էվիս դրոստու շել է բասը իտկված թլիանը դակեպես, որմուզ դատի աթասի ծալի դա մակուլատուրաշի գավուշվես, դա որմուցից լիսմեր է մոխերխդա ամ գամոցեմիս հավիտան գանխործի էլ է բա, ասև է գամոցեմլուվ Մուխրան Մաճավարյանիս դաբադեպիտան ոտմուզը մեխութեց լիստավս, դա դիդի մատլուբը մինդը գադավուխադով, թյթոն գամումցեմ լուբը ինտելեկց, ռոմելից խովոլդույս գվերջի գույտգաս, Սակարդուլոս կուլտուրի սամինիստրոս Սխատաշոր ստել սեմ տխոյվա ինուալ է տղես, խով մամաս տավոտեպիստը թորմետ ապրիլսիք։ 86-ից կաղտեպուլ։ Անու կասուլից ալիմ թլիանատիկոս այուբիլեով,
და 17 მაისს ასევე მოდის მისი გარდაცვალების თარიღი. 17 მაისს გარდაცვალების თარიღი. ახლა 5 წელი ხდება, რაც გარდაცვალებიდან 5 წელი ხდება. აი თქვენ ახსენეთ, რომ როგორი დამოკიდებულება ქონდა თავად პოეტს ახალგაზრდებისადმი და ასევე როგორ უყვარდათ და როგორ უყვართ რა თქმა უნდა ახალგაზრდებს. თუმცა ბოლო პერიოდი მე წამიკითხავს, რომ რაღაც თითქოს განმარტოვდა რა სამწუხაროდ ისე წარიმართა მოვლენები ჩვენ სამშობლოში, რომ იგი იძულებული იყო თავისი პოზიციის გამო დაეტოვებინა მწერალთა კავშირის თავმჯდომარეობაც და განმარტოვებულიყო და გარკვეული პერიოდი მან ასე გაატარა სახლში, მაგრამ პირველი გამოსვლა, რომელიც მან ასე ვთქვათ ისებს ხალხს დაუბრუნდა, იყო სწორედ აი დათო ტურაშვილის და ამაღლობელის ინიციატივით იყო შეხვედრა სარდაფში, რუსთაველზე სარდაფი იყო და აი იქ ჩვენც ძალიან მთხოვეთ, რომ იქნებ როგორმე და რახან ახალგაზრდებს უნდა თუ ნახონ და მიმახსოვრონო, რომ რა იცი რა მემართებოდა. მგონი ეს იყო 96-97 წელი და იმ საღამოზე წავიდა ისე შემართული რაღაცნაირად, თითქოს სამძოველათაც, იმიტომ რომ ხა ხომ არიცოდა ახალგაზრდების იმდროინდელი ახალგაზრდების პოზიცია და დავრუნდა აღფრთოვანებული, იმიტომ რომ ეს ახალგაზრდები მასთან ერთად ამბობდნენ ლექსებს და ძალიან კარგი ახქმა ქონიათო პოეზიისო და დავრუნდა აღფრთოვანებული და ამის შემდეგ მე ახალგაზრდებთან შეხვედრაზე არასოდეს უარს არ ამბობდა ხოლმე და ისე ჭკუის დარიგება ნამდვილად არ უყვარდა, არასოდეს მას ჩვენთვის ცვლილებისათვის ჭკუ არ დაურიგებია და თავისი პირადი მაგალითი იყო ეტყობა და მისი პოეზია, რითაც ის ესაუბრებოდა საერთოდ ახალგაზრდებს და თელ ქართველ ერს. თუმცა რჩევები ალბათ ექნებოდა ხო ახალგაზრდების მისამართით. ეს ამ შენიშნები შეიძლება პოეზიაში აისახა, მის პოეზიაში აისახა. აი მე ამოვიწერე სპეციალურად უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ, როგორ მიმართა უხრანს თქვენი გამოსვლის დროს, მე გამახსენდა მაცხოვრის სიტყვები. მან ასე უწოდა თავის ორ მოწაფეს, ძენო ქუხილისაო. თქვენ შეგშვენით ეს ძეო ქუხილისაო. მართლაც თქვენ გამოიარეთ საოცარი გზადად, გახართ მწვერვალზე, საიდანაც ელაპარაკებით ჩვენს ხალხს. თქვენი პოეზია თქვენი გულიდან კი არა, ერის გულიდან ამოსულია და ამისთვის მადლობას გწირავთ. საოცარი ეს არის საოცარი სიტყვები, საოცარი სიტყვები და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქრისტეს ორ მოწაფეს შეადარა мама უწმინდესმა და შემდეგ სხვათა შორის გარკვეული ხნის შემდეგ მამას გარდაცვალებიდან დედაჩემმა ლამარა ბოკერიამ დაწერა მემორიალური ხასიათის წიგნი მამაზე, რომელსაც უწოდა ძე ქუხილისა. აი სწორედ აქედან გამომდინარე, რომ თვითონ ბატონ მუხრას თუ ქონდა იმის განცდა და თუ გრძნობდა ის, რომ წერვალზე იდგა, თუ ეს არ იგრძნობოდა ვთქვათ ურთიერთობებში? ძალიან უბრალო ადამიანი იყო. ხო, მამა იყო გარდა იმისა, რომ ძალიან უბრალო ადამიანი იყო და აი ჩვეულებრივით, არა ჩვეულებრივით თუ შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ ამის შეგრძნება მე მგონი ქონდა. დიახ, ყველა გენიოს ალბათ აქვს ამის, მაგრამ ამის პარალელურად რა უცნაურია თითქოს ჩვენთვის, მაგრამ მათთვის ამბუნებრივი რომ საოცრად თავმდაბალი და უბრალო. აი პატარა ბავშვივით ეცინებოდა ხუმრობებზე, პატარა ბავშვივით იყო საერთოდ უხარო და წყინდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი არასოდეს არ უთქვავს რა ხა მე მწერლაზე ვგავარ და შემდეგ, მაგრამ მე შინაგანად ეს მასთან ურთიერთობისას იგრძნობოდა ყოველთვის, კი. რო გავიხსენოთ, თქვათ აი პირველი კრებული როდის გამოვიდა? პირველი იცით 1959 წელს დაწერა მან თავისი ყველაზე გახმაურებული ლექსი საბა და ეს ლექსი მას წაუკითხავს უნივერსიტეტში და ამას იხსენებენ მურმალებანიძე, ნოდარ დუმბაძე, მისი ასე ვთქვათ თაობის წარმომადგენლები არაჩვეულებრივად იხსენებენ ამ დღეს და ამის შემდეგ 4 წელი გავიდა, ვიდრე მამას კრებული გამოვიდოდა და მანამდე პირველ სხივში დაიბეჭდა მამას ლექსები რამდენიმე, როგორც ვიცი და პირველი კრებული მე მგონი 1952 წელს გამოვიდა. აი თუ თქვათ პირად საუბარში თუ აღუნიშნოს, რა არისო ხო ის იოლიქსა, რომელიც მან გაიარა ხო? ნამდვილად არისო. ცდილობდნენ რომ რაღაცა ჩარჩოებში მოექციათ შემოქმედი და შემოქმედისთვის ეს რას ნიშნავს? ადვილი წარმოსადგენია, ხო? აი თუ დაუჩივლია თქვათ, მაგრამ ისეთი ადამიანი იყო ეს მის პოეზიაში ჩანს, რომ ძნელად თუ წავიდოდა რამე კომპრომისზე.
Ара, დაჩივლები არ დაუჩივლია, მაგრამ მისი ცხოვრების გზა ეკლიანი იყო. Მაგრამ უძლებს როგორც მართლის მთხმელი შემოქმედის. Და თქვენ ბძანეთ კიდეც რომ მისი ერთ-ერთი კრებული როგორ დაკეპეს საბჭოთა პერიოდში. დიახ. Да, албат. Ара, ყველა კრებულს თითქმის წინააღმდეგობა ხდებოდა. ყველა კრებულის გამოცემის წინ გარკვეული წინააღმდეგობები იყო და 1964 წელს მამამ წაიკითხა რამდენიმე ლექსი უნივერსიტეტში. მათ შორის გახმეურებული ნაკუც-ნაკუც ასე ერქვა. გაუმარჯო საქართველოს მოთმინების ფიალას და ამ ლექსების შემდეგ мама იყო პიონერის რედაქტორი, მაშინ იყო ჟურნალი პიონერი. ამ ლექსების წაკითხვის შემდეგ იქ განთავისუფლეს ამ ჟურნალ პიონერის რედაქტორობიდან და გაუშვეს შემოქმედებითი მივლინებით ბულგარეთში 3 წლით. და ის იყო პასუხი. ხო, ეს რბილად რომ ვთქვა, ასე ვთქვა, შემოქმედებითი მივლინება იყო, მაგრამ სინამდვილეში გადაასახლეს. მაგრამ იქ მან ძალიან სასარგებლო საქმე გააკეთა. გააკეთა თანამედროვე ბულგარული პოეზიის ანთოლოგია. ეს არის შესანიშნავი თარგმანები, ხა ჩემო ძაა. აი, კარგი არა თქვენ ახსენეთ, თქვენ მაპატიეთ გამოვიწყდა, რომ თქვენ ფილოლოგი რა ხან ვარ, ჩემთვის უფლებას ვაძლევ. ეს არის ნამდვილად შესანიშნავი თარგმანები და ა სწორედ ამ პერიოდში ეს ამ პერიოდში გააკეთა თანამედროვე ბულგარული პოეზიის ანთოლოგია. ანთოლოგია. დიახ. საერთოდ მამულიშვილების გზა არის ყოველთვის ეკლიანი და ამ ხრივ მუხრან მაჭავარიანი არ იქნებოდა გამონაკლის. დიდი დრო არის საჭირო იმისთვის, რომ მის შემოქმედებაზე ვისაუბროთ სამწუხაროდ ამ გადაცემაში ეს ვერ მოხერხდება. ძალიან დიდი კრიტიკის ქარცეცხლი მის შემოქმედებას, მაგრამ აი თუ გაქვთ სურვილი საუბრის ბოლოს, თუ გაქვთ რა თქმა უნდა სურვილი, რამე სხომარ აი ეს ლექსი შეიძლება წაგვეკითხა, სადაც არის ეს კარგი იქნება და ამით დავამშვიდობოთ მაყურებელს. კი ბატონო. მე დიდი დეკლამატორი არ გახლავთ, განსხვავებით მამაჩემ. თვითონ როგორ კითხულობდა, კარგად კითხულობდა, ხო ძალიან. თვითონ ძალიან კარგი დეკლამატორი იყო და მოწონდა მარტო ბატონი გურამ საღარაძის წაკითხული ლექსები. მაგრამ რა ვიცი. კარგი. მე მაგალითად მურვანჯინორიას წაკითხულიც მომწონს მამას ლექსები. ამ ლექსს აი საიდანაც არის სათაურის ტრიქონი, კლავაც მრავალჯერ გეთქვას ესე ხვია. საქართველო ჩემო დიდედაო და შვილო შენმა ძახილმა მომკლა შუა დღეა თუ დღეო ბიჭო არ შემარცხინო ბიჭო არ შემარცხინო მოვკვდები უბიჭებოდ ე ბიჭო ივარგეო საქართველო ჩემო დიდედაო და შვილო თუ ვერ ჩავატან გემოს შენს ჰაერსა და ღვინოს თუ ვერ ჩავატან გემოს შენს ჰაერსა და ღვინოს ღმერთმა შენ შეგარცხინოს და შენი შავი ღვინოც გეხუმრე არ გეწყინოს საქართველო ჩემო დიდედაო და შვილო შენი კეთილი გული ნუ მომიშალოს ღმერთმა ბიჭო არ შემარცხინო ბიჭო არ შემარცხინო კლავაც მრავალჯერ გეთქვას გეთქვას, გეთქვას და გეთქვას. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ბიჭო არ შემარცხინო, აი ამ კრებულის პრეზენტაცია დღეს შედგება გამომცემლობა ინტელექტში საღამო 7 საათზე. შევახსენოთ კიდევ ერთხელ მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო. მომავალ დღესასწაულებს გილოცავთ, მზადდებათ საღდრომას და ამ წელს გადმოგცემდით საჩუქრად. ძალიან დიდი მადლობა გამდიდრეს ჩვენ ბიბლიოთეკას. გასულა დიდი შენაძენია ჩვენი ბიბლიოთეკისთვის. დიდი მადლობა.